აჯარაში სომხური დიასპორისა და სომხური გაზეთის ახბიურის დაარსებიდან 20 წლის თავის აღსანიშნავად ბათუმის ხელოვნების ცენტრში საიუბილეო საღამო გაიმართა, რომელშიც მონაწილეობას ბათუმთან დაძმობილებული ქალაქ ანაძორის კამერული გუნდი, ბათუმის ხელოვნების ცენტრთან არსებული შემოქმედებითი კოლექტივი, ბათუმის სომხური ეკლესიის ბავშვთა კამერული ანსამბლი და დიასპორის შემოქმედებითი კოლექტივი იღებდნენ მონაწილეობას. კონცერტს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ლორეს მხარის ვიცე-გუბერნატორი სომხურ დელეგაციასთან ერთად ესწრებოდა. ღონისძიება აჭარის მთავრობისა და ბათუმის ხელოვნების ცენტრის მხარდაჭერით განხორციელდა. დღევანდელი ორმა გიუბილე ერთად ერთი კიდევ დასტური იმისა, რომ ჩვენ ერთად გავიარეთ ეგ 20 წლის თავი, 20 წელი და დღეს ნამდვილად დიდი დღესასწაულია აჭარის სომხური დიასპორა ზეიმობს 20 წლის თავს, ასევე გაზეთი აღფიური. Uamravis Tumaria, ჩვენთან დაძმობილი ქალაქ ვანაძორის დელეგაციაც ესწრება ბათუმში და მე მეამაყება, რომ აჭარის სომხური სატვისტომო ნამდვილად ღირსეულად არის იმ საპატიო ადგილზე. ჩვენ აქ ლორეს ოლქიდან ჩამოვედით. უკანასკნელი ორი თვის განმავლობაში შეხვდით ადგილობრივ მთავრობას და სხვადასხვა ღონისძიებებში მივიღეთ მონაწილეობა. დღევანდელი ღონისძიება მნიშვნელოვანია იმით, რომ აახლოებს ორი ქვეყნის მოქალაქეებს და კიდევ უფრო ათბობს ურთიერთობებს. სომხური დიასპორა და სომეხი ხალხი და ქართველი ხალხი ერთმანეთთან უფრო დაუახლდებათ, უფრო სიყვარული იქნებათ, არ იქნება მტრობა, ყველაფერი ღმერთის წინაშე მართალი ვიქნებით ჩვენ. უნდა იმართებოდეს ხშირად ესა, რომ ხალხმა უფრო დაუახლდეს და იყოს მათთან კავშირი და ძმობა და მეგობრობა.